მაშ ასე წარმოგიდგენთ ჩვენი მესამე ბლოკის სტუმარს კამი აჯინჯალს. ის რამდენიმე წლის წინ სოხუმიდან თბილისში ჩამოვიდა სასწავლებლად. გამარჯობა კამი, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. ძალიან გვიხარია რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ. გამარჯობათ, მადლობა თქვენ. პირველ რიგში მაინტერესებს რატომ გადაწყვიტე ჩაგებარებინა თბილისში უნივერსიტეტში და შეგექმნა თუ არა რაიმე პრობლემა ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით? კი, პრობლემები იყო, თუმცა მე არ გადამიწყვეტია, ეს იყო ესეთი ოჯახური რაღაც შეკრების შემდეგ. დედა მყავს ქართველი, ნახევრად ქართველი ვარ, ამიტომ უფრო გვერდჩვენა რომ აქ ჩამოსულიყავი. თუმცა მოსკოვში უნდა ჩამებარებინა. პრობლემები ნათესავების მხრივ მაინც და მაინც არ ყოფილა, მაგრამ იყო სხვა პრობლემები, რომელიც მე არა მაინც და მაინც, მაგრამ დედაჩემს უშლიდა ხელს სტრუქტურებიდან წამოსული პრობლემები, ხა ისეთი არაფერი, მაგრამ რაღაც დაკითხვები მაინც იყო. საბოლოოდ გადალახეთ თუ არა ეს პრობლემები და ამჯერად არის თუ არა რაიმე მსგავსი პრობლემა? არა, კონტროლის ქვეშ მაინც ვარ მუდმივად, თორე ესე გადალახვა თუ ქვია მას, მაშინ კი. ძალიან კარგი. მაინტერესებს როგორია ეთნიკურად ქართველი ახალგაზრდების დამოკიდებულება შენს მიმართ ჩამოსვლისთანავე და როგორ მოახერხე ინტეგრაცია ქართულ საზოგადოებაში? ძალიან კარგი დამოკიდებულება გვაქვს, მეც და მანგათაც არანაირი პრობლემა არ მქონია აბსოლუტურად ახალგაზრდებთან, არც აქაურ ნათესავებთან, იმიტომ რომ ადრე არ ვიცნობდი და ახლა გავიცანი რომ ჩამოვედი და ძალიან კარგი დამოკიდებულებაა. შეიძლება თუ არა ამ ხნის განმავლობაში ახლო მეგობრები საქართველოში და თუ შეგიძლია რამდენიმე სიტყვით მათ შესახებ როგორია? კი, რა თქმა უნდა, შევიძინე მეგობრების გარდა, ასევე ქართულ-აფხაზური უნივერსიტეტის ესეთი ორგანიზაცია, სადაც ჩვენ ძალიან ესეთი მჭიდრო კავშირი გვაქვს. ვთანამშრომლობთ და სხვათა შორის ძალიან ბევრს ეხმარებიან, აბსოლუტურად ყველა ჩამოსულს ნებისმიერ პრობლემაზე და ნებისმიერ საკითხზე. აი რა სახის პრობლემები შეიძლება შეგექმნას საქართველოში, ან შენ თუ ქონია რაიმე პრობლემა, რის მოგვარებაშიც სიტყვაზე დაგეხმარა ქართულ-აფხაზურ ურთიერთობათა ინსტიტუტის წარმომადგენელი? აი ნებისმიერ საკითხს, იმიტომ რომ ჩამოვედი, არავის არ ვიცნობდი საერთოდ, ნათესავების გარდა, არც მეგობრები არ მყავდა მაშინ და თუნდაც ნებისმიერი კონსულტაცია ან სად გავიდე ან ნებისმიერი გასაგებია. მაინტერესებს სამომავლოდ სადაპირებ ცხოვრების გაგრძელებას, ანუ როდესაც სწავლას უკვე დაამთავრებ, აპირებ რომ დარჩე თბილისში, თუ აპირებ რომ დაბრუნდე აფხაზეთში? ჯერ კიდე 3 წელი მიწევს აქ სწავლა, ვაპირებ გაგრძელებას და მე უკვე თან ვმუშაობ და არ ვიცი, გააჩნია როგორ იქნება ჩემი აკყოფნის იქნება პროგრესი თუ არა. ისე რა თქმა უნდა, ვაპირებ მომავალში დაბრუნებას აფხაზეთში, მაგრამ სადღაც 1-5 წელი ალბათ ვიქნები ჯერ კიდევ აქ. გასაგებია. მაინტერესებს აი შენ როგორც ეთნიკურად აფხაზი, შეგიძლია ალბათ გიგვიამბო აფხაზ ახალგაზრდებზე, სიტყვაზე სად იღებენ განათლებას აფხაზეთში, ან როგორია საშუალო განათლება, აი მოკლედ რომ აი განათლების შესახებ. მე სკოლა იქ დავამთავრე და მინდა ვთქვა, რუსულ სკოლაში დავდიოდი და არის ძალიან კარგი განათლება. სკოლებში მართლა კარგად ასწავლიან, ასევე აფხაზურ სკოლაშიც. ახალგაზრდები ვითარდებიან, ძირითადად სწავლობენ რუსეთში, მაგრამ საზღვარგარეთაც დადიან და რა ვიცი, ჩვეულებრივად ალბათ როგორც აქ, რა თქმა უნდა, აქ უფრო მეტი გათვლითი პროგრამებია და больше ресурсов для того, чтобы куда-то уехать. მაგრამ იქ რაც უფრო დრო გადის, უფრო მეტი და მეტი არის განვითარების საშუალება. აი როგორ ერთობა სიტყვაზე აფხაზური ახალგაზრდობა? რა ვიცი, დავდივართ ბარებში, ვიკრიბებით. ძალიან კარგი ადგილი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, არის სანაპიროზე, სადაც არის გაკეთებული ესეთი დიდი კინოთეატრი, რომელიც არის აბსოლუტურად თავისუფალი დასწრების და იქ შეგიძლია იცეკვ კიდევაც გაერთო რესტორანისარი და ყველაფერი ძალიან ესეთი სახალისო ადგილია.
ჩემთვის პირადად და რაც შეეხება კლუბებს და ასეთ რაღაცები ჩვენთან არ არის არც კაზინოები, იმიტომ რომ აკრძალულია. იყო ერთი პერიოდი გახსნილი და დააკეტეს დახურეს, იმიტომ რომ ტურისტები ასე ვთქვათ, неприемлемо себя вели иногда. ხო, ჩვენი მთავრობა გადაწყვიტა, რომ ესეთ რაღაცები აფხაზეთში არ უნდა იყოს ჯერჯერობით. გასაგები, ახალგაზრდებს რაც შეეხება ისევ მაინტერესებს, ანუ როგორია განწყობა ქართველების მიმართ, აი აფხაზურ ახალგაზრდებში, აფხაზ ახალგაზრდებში. იცი რა, ჩემი მეგობრები მაგალითად აბსოლუტურად არანაირად არც დადებითად, არც უარყოფითად არ არიან განწყობილები. უარყოფითაც არიან, რა თქმა უნდა, ეს უფრო ესეთი ოჯახებიდან, ვინც ომობდა და ვინც მამა ყავს დაკარგული რაღაც, ისინი რა თქმა უნდა უარყოფითად არიან, მაგრამ დანარჩენი საზოგადოება უბრალოდ ურჩევნია არანაირი ყურადღება არ მიაქციოს. ანუ არც უარყოფითი რაღაცა არ მოდის მაგათ ჩვენ შორის. უბრალოდ გასაგები, აი შენს მეგობრებს შორის არიან ისეთები, ვინც ასევე ფიქრობს, რომ ჩააბაროს საქართველოში, ან უკვე სწავლობს საქართველოში. კი, არის რამოდენიმე, მაგრამ ესეთები არიან ძალიან ცოტა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხარ, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ შენგან. მე კი დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.